მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ მარიჯი და დღეს ჩვენ გავაკეთებთ რეაქციას Demon Slayer-ის ტრეილერზე. 2025-ში გამოვა, როგორც ვიცი. და ვნახოთ, მოდი. ახლა ხანს ვნახე, ახლა ამ წუთას და აი, დავიშოკე, არ ვიცი. ნახოთ. არ მიყურებია ჯერ. და ეგრევე გადაწყვეტე. 私は永遠が何か知っている。私が好きなものは不変、完璧な状態で永遠に変わらないこと。君は永遠を夢見ている。 თუ რა სქელი ტრეილერია. 不滅を夢見ている。永遠というのは რა 人の ტრეილერი 思いだ。人の思いこそが ძალიან მაგარია, ყველას ისტორია შევიტყვი. 不滅なんだよ。霞の呼吸、死の型、虫の呼吸、蝶の舞、蛇の呼吸、一の型、恋の呼吸、五の型、水の呼吸、三の型、風の呼吸、七の型、火の神神楽、八型。 ძალიან მაგარია. რამე ახალი შეგვაწყო. 私を追い詰めたつもり გაგვაგებიეთ か。 რამე. 貴様らがこれから行くのは地獄だ。目 ეს არ 障りの გაშალდეს, 鬼狩りども、今宵皆殺しにしてやる。 2025-ში გამოვა. თვითონ ზაფხული ხომ? ნახე. ძალიან მაგარია, აი ძალიან მაგარი. ახალი ისე რატო არ შეგვატყობინეს რამე? ეგ არ მომეწონა ერთი. მაგრამ ისე მთლიანობაში ძალიან მაგარი ტრეილერი იყო. როგორც ვიცი, აი შემდეგზე როგორც მეოთხე სეზონი ხო უყურე. და ბოლოს დამთავრდა ძალიან ცუდად და აი გადავირიე, აი მე თქვი რატო, მაგრამ ახლა გამოვა, ალბათ ზაფხულში გამოვა, ასე ვფიქრობ მე, ან გაზაფხულზე. ზამთარში არ მეგონია, იმიტომ რომ წინაზეცაც გაზაფხულზე თუ ზაფხულზე გამოვიდა, მე მგონი, ხო, სკოლა მთავრდებოდა, ასე მახსოვს, რომ გამოვიდა და უყურებდით რა. მე და ჩემი მეგობარი მოცეკვავე თუ გახსოვთ. ნუ ახლა ტრეილერი და არ მიყურებია თქვენთან ერთად, მაგრამ თუ გახსოვთ, აბა ჩვენი მოცეკვავე. და რავი, თუ მოგეწონა თქვენ ეს ტრეილერი, დამიწერეთ კომენტარებში, მე ძალიან მომეწონა. არ ვიცი, რამდენი ხნის წინ დაიდო? 6 დღის წინ დაიდო. თუ მე არ მინახია? აუ, კაი რა. იმედი არ გინახიათ ეს ტრეილერი და ჩემთან ერთად აი, კარგად უყურებდით რა. და რავი, ნახვამდის შეხვედრამდე. კიდე რამე თუ გამოვა რამის ტრეილერი, იმასაც უყურებ აუცილებლად. თქვენთან უყურებთ ყველაფერს. მეხუთე ნაწილს, აი ამის მეხუთე ნაწილს თქვენთან ერთად უყურებ, სერიებით გამოვა და თქვენთან ერთად უყურებ და მოკლედ ნახვამდის.